Israelis,
ჟურნალისტთა დელეგაციის სახელით. მოგესალმებით. ჩვენ ლაჩის რაიონის მაცხოვრებლებს, კალაკონის მაცხოვრებლებს. თქვენ ვერ წარმოიდგენთ როგორი შეხარული ველოდით ამ დღეს. უფრომეტი ჩვენგან იყო ინიციატივა იმისა, რომ აქ ჩამოსულიყავი და გვენახავ როგორ ცხოვრობთ, როგორ ხარობთ ამ მიწაზე. ძალიან კარგად. კეთილი იყოს ჩვენი ფეხი ამ წმინდა მიწაზე. ცოტა უკან დავიწყო. მეც მას რომ ამ ჩვენ ფეხზე მოგვეტანოს ბედნიერება, სიხარული, ძმობა და მეგობრობა. როგორ დამიდი შევარდები ჩემს მეგობარს, ჩემს აბრამს. და მინდა საჭიროა, მინდა შეასრულოს. მინდა. მინდა შეასრულოს. ისრო გოლე კარგი მეგობარო. ეთრიამი წოდეთ. რომ აი ასეც სიყვარულს. აღმასკებს დავდივარ ეგ. ესე დახვედრას და ერთგულებასაც ხენ ამჟღანეთ. იგივე მშხანდება. ისრაელში ჩვენს. ამას მიტოვებდნენ რომ აღარ დადო. ჩვენს მიერ. ყველა იმ ადამიანის მიმართ გაუჩვენეს ერთმა ქართველი კაცი თუ ქართველი ებრაელი. ვინ საქართველოდან? ჩამოაჩვენთან, აი ეს გამოაჩვენეთ ასეთ მიმოსვლასაც და მეგობრობას. და მე ვადღესებდი ამ მიწას წყალს. ცოცხლეთ. ასე ჩვენი ქართველი ებრაელების თუ გზა იქამდე აი ეს გადავიღოთ ხოლმე ევროპელს ამერიკელს და ვისმოვა აბა დაძიე ხელი ხოთა კალბატონიზაციის ხელი ჯოკი დაძიე ხო ბატონ აბრამ ბატონ იორო კიდე დაძიე ბატონ იაკო ანზორი კალბატონ ძია ჩომინა კალბატონ სიმას ბატონ დასნორი გეტი შანსები გეტი შოქტი ეს ისტორია რუს ძალის ხრილობაზე როდესაც ბატონი რეზო ამაშუკელი შემოუძღვა და მარ მოწმე იმისა თუ როგორ კანკალებდა მთელი დარბაზი სიხარულით, როგორ განიცდიდა თითოეული ჩვენგანი იმ დიდ სიხარულს, რომელიც ბატონი აბრამის და მისი მეგობრების ჩამობრძანებით რომელსაც ვეზიარებთ. ამ დღეებში ჟურნალისტთა კავშირმა ეს უძვირფასესი ადამიანები მათ შორის ერთადერთი ხუმარი ყავს დანარჩენების ჩვენები არიან, ჩვენებურები არიან. დიეგო სამშობლოდან სამშობლოში ამოსულები ბატონი იოლელი სავაცარი კაცი, სავაცარი მუსიკალური გამონებითა და კულტურით დაჯილდოებული კაცი იყვნა ქუთაისში და მე შევიძლია გითხრათ, რომ ეს იყო ბედნიერების დღეები ქუთაისისათვის. მე შევიძლია გითხრათ, რომ გუშინ, როდესაც ოპერისა და ბალეტის თეატრში, ქუთაისში, გაიმართა უზარმაზარი საღამო. არა თუ ნემსის ჩასაგდები ადგილი არ იყო დარბაზში ან ფოიეში, არამედ გარეთ, იმ ტრადიციულ ბაღში, სადაც ქუთაისელები ვიკრიბებით ხოლმე. ბაღის კიდეზე. ათასობით ადამიანი იყო შეკრებილი და უსმენდა ჩვენს ძმებს, ჩვენს დებს, რომლებიც ჩვენთან ამოვიდნენ საქართველოში. შემთხვევით არ ვამბობთ ამ სიტყვებს. ამოსულები ორი კუნძული არის ამ ღიადით მოცულ ისრაელსა და საქართველოს შორის ღიადით მოცულ უზარმაზარ ტერიტორიას ორი სამშობლო ჩვენი მეგობრებისა საქართველოს და თუ რა ზანტინო შედრები რა ვერ მუშაობთ რა საქართველოს როგორ შეიძლება 100 კვადრატ ამაღლება არ იყოს როდესაც იერუსალიმში შეყვალ ასევე ამაღლება არის მათი ჩამოსვლა, მათი სტუმრობა, მათი ისმოსვლად მას ვიძლება ბატონ იოლის მიმართ საქართველოს. ისევ ამოსვლა, ისევ ამაღლება. ერთმა ეს ამაღლება, ბურასოს მოგვიშალოს. ამინ. და
მაქნა ის განახლების სიო რომელიც 85 წლიდან თითოეული თქვენგანი გზნობს ის გარდაქმნა რომელსაც გზნობს თითოეული მეძანი ისე დასულ იყოს რომ უფრო მეტი ახლობლობა ვქონოდეს თითოეულ ჩვენებს შევძლებოდეს რომ მოგვენატრება კარგად თქვა ბატონმა ჩემო ესე იგი რომ მოგვენატრება ერთმანეთის ნახვა ჩავიდეთ ისრაელში სადილი შევჭამოთ ვახშავზე კი აქეთ קבלת הפנים הנלהבת והיפה כל כך. עשיתי סתומת מוכרולי שחודרת פני. אנחנו נראה, בעזרת השם, בישראל בטלוויזיה שלנו. תשת אבנית, אומרתי שת אבנית. ותהיה להם אפשרות... נתשנה ביקנה בה, ישראליס טלוויזיה שלי. תהיה להם אפשרות להכיר את הנופים הנפלאים. ישראליס ששולה בה אקנה בת. אז אוזורפס איסורת הבי נכון. ואת האנשים החמים, והיקרים שפגשת שם. דה אדמיאן הבי, רומלביץ, עשיתי סיטפותי דה סיגורו לתפודי ביאן. אם מישהו רוצה למסור דרישת שלום, אבל איש אחד, לכל הידידים מהעיר הזאת בטלוויזיה הישראלית, אז שיבוא הנה לפני המצלמה. תואר תרטרומלים את פנגנס, סורס מוקית חווי דה סלמי גדסס, אלא אחלוב לבס, ישראל שם אופט, חוב טרום, ישראליסט טלוויזיה יסטויס, צ'אפטרו טק. მოვიდეს ვისაც სურს რომ ერთ-ერთი კაცი ხარ დაფესვები და ისრაელის ტელევიზიით სურს ოკეი მოდი სტაფი ერთი კაცი ილაპარაკებს ყველა თქვენი სახელი აი ასე და გამოაჩინე პროგრამი ადი მამი ადი მამი ხა კიდევ ერთხელ ძალიან თუ სიჩუმე ერთი მაბაში იმხელა რომ ეს ლაპარაკი არ გამოჩნდებოდა ხომ და გადაცდეთ მიესალმოს ამდენ სიჩუმე მომენტ ჩვენ ძიად დღეს საქართველოს უცხო პატარგუბელია. ჩვენი მოგეთვა გადაეცი ყველა ქართველ ებრაელს, რომნე მას გაგვიმართეს ჩვენ და შედი ქართველი ხალხის მშვიდობა და შალობით ჩაიტანეს. მშვიდობა ყველა ისრაელის. მშვიდობა ყველა ქართველს, რომნებით ჩვენ 26 საუკუნის განმავლობაში ძლობთა ისე როგორც ხდება. დაუმარჯოს ქართველთა და ისრაელის უხე მეგობრობა.18 წელია მე პირადად წავედი ისრაელ აქეთ საქართველოსთან ისრაელში. არ არის 18 წელია არც ერთი დღე არ დაგვიწყებია ჩვენ საქართველოს. არ დაგვიწყებია ჩვენ ჩვენი ძმები ქართველ ებრაელები აქ. არ დაგვიწყებია ქართველი ერი რომელმაც 2600 წლის განმავლობაში შეინახა ჩვენი ხალხის შვილები, ჩვენი ერის შვილები, ჩვენი ებრაელები. ბევრჯერ ვთქვი უკვე სხვა სხვა რაიონებში და ახლაც თქვენს გაგიმეორებთ. ებრაელმა ერმა
პირველი ბეთამიგდაშის განადგურების შემდეგ დაიფიცა. ასეთი ფიცი დასდო. იმეშქახეხ იერუშალაიმ, თიშქახ ემინი. თუ დაგივიწყო შენი იერუშალაიმ, დავიწყდეს მარჯვენა ჩემი. და ამას იმეორებს ყველა მამაკაცი ხუფაზე შედგომის დროს. ეს არის ფიცი, ტკიცე ფიცი თავის ქვეყანასთან. საქართველოში ებრაელებს არასდროს თავიანთი თავი არ უგძნიათ, როგორც უცხო, როგორც ადამიანი მოძულებული. საქართველოში ისინი უყვარდათ, როგორც ძმები ისე ინახავდნენ. ჩვენმა სამშობლომ მიგვიწვია და დაუბრუნდით ჩვენ ისტორიულ სამშობლოს. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ დავივიწყოთ ერთი წუთის განმავლობაში, ან 18 წლის განმავლობაში დავივიწყოთ საქართველო, რომელმაც 2600 წლის განმავლობაში შეგვინახა. ჩვენ ვამბობთ ასეთნაირად: ებრაელებს თავიანთი სამშობლო აქვთ, ეს არის ისრაელის ქვეყანა. საქართველო ეკუთვნის ქართველ ხალხს, ქართველ ერს. მე ვერ არო დღეს საქართველოს ბევრი ცდილობს დაეპატრონოს. ბევრი ცდილობს თავის თავიანთ მიწად გამოაცხადოს საქართველოს ესა თუ ის ნაწილი. მაგრამ არსებობს ისტორია, არსებობს ფაქტები და დოკუმენტები იმისა, რომ ეს მიწა, ეს წმინდა მიწა ქართველებს ეკუთვნით. და ჩვენ, ისრაელში მყოფი ძმები თქვენი, თუ თქვენ ეს ამას მიიღებთ, ჩვენ ვეცდებით ყველაფერს იმისათვის, რომ ქართველ ხალხს, ჩვენი რკინი და ჭირი ერთად გაუზიაროთ. თქვენთან ერთად ვართ, როცა გაგიჭირდებათ, ასევე იყავით თქვენ ჩვენთან. ამ ორი ერის ერთგულება, ურთიერთთანადგომა, ურთიერთთანაძმობა არის გასაკვირი ყველა სხვა ირებისთვის. მოდით ვაჩვენოთ ჩვენ მთელ მსოფლიოს, თუ რას ნიშნავს ორი ხალხის სიყვარული. აი ეს რაც თქვენ ახლა გააკეთეთ, რაც თქვენ ეს გული აჩვენეთ, ეს არის შესანიშნავი დამამტკიცებელი საბუთი იმისთვის, რომ ვაჩვენოთ სხვა ერებს, ისწავლონ ჩვენგან, ქართველ ებრაელებისაგან და ქართველებისაგან, თუ როგორ უნდა ერთმანეთის სიყვარული, ურთიერთმოყვასის სიყვარული. ამის მსგავსი მსოფლიოს არცერთ ქვეყანაში არ არსებობს. და ახლა ვიტყვი სიტყვას, რომელიც ალბათ ეს იქნება პირველად თქმული საქართველოს მიწაზე. შეგიძლიათ წავწანდეთ თქვათ ინგლისში, ისწავლოთ შეიძლება ინგლისური ენა, ილაპარაკოთ მათ ენაზე. არასდროს ვერ გახდებით თქვენ თანამოზიარე იმ გრძნობებისა, იმ ადამიანობებისა და მოქალაქეობისა, რომელიც თქვათ ინგლისელს ეკნევა თქვენს მიმართ. ყოველთვის იგრძნობს, რომ თქვენ ხართ შორებელი, ვიღაც უცხო, რომელმაც შემთხვევით ისწავლა რაღაც ენა. ჩვენ ქართველ ებრაელებს ამის მსგავსი არაფერი არ ვჩვენს. ჩვენ ჩამოვედით აქ, უცბას მეორე დღესვე ვართ ძმები. ისეთივე ქართველი ვარ, ისეთივე საქართველოს შვილი ვარ, როგორც მილოტიტოვი. აქ დავიბადე, აქ გავიზარდე. არ ამაქვს შესასწავლი არამარტო ენა, არც ჩვეულებები, არც ბიზნესები, არც მოვალეობები, რაც საქართველოს ხალხს გააჩნია. ყველაფერი ეს ჩვენთვის შესისხორცებულია, ჩვენს გენებში ეს. და 2600 წლის განმავლობაში ჩვენ იმ ტრადიციებს 2800 წლის განმავლობაში ბადერავთ. 2000 უზუკაშვილის ახალი ცნობების მიხედვით. ამ მთელი ამ საუკუნეების განმავლობაში შევისისხორცეთ ეგი ჩვენ და ჩვენში აღგვეგან ხორცელებული. გუშინ ქუთაისში მოგახსენეთ თეატრი, როცა დიდი საზოგადოება იყო შეკრებილი, რომ მეთქი მე ღმერთს ვთხოვერთ რაიმეს. აი ეს სიყვარული მეთქი გადაიზარდოს კიდევ უფრო დიდ სიყვარულში, ჩვენ შვილებში. აი პატარა ბავშვებს ხედავ აქ მე, ჩვენ შვილი შვილებში. და გააგრძელეს სულ ცოტა 2600 წელი მაინც. გაგიმარჯოთ. ბატონო აბრა, ბატონო ალმახი, რაჭველი კალმახია. რაჭველი. შალი აბრას. შემთხვევით არ ჩავერიე ბატონო აბრას, მე საუბარში სულ ეხლახან გამოქვეყნებული ახალი ცნობებით, ილია ბუზუკაშვილის ახალი ცნობებით, თურმე 2800 წელია, ბატონებო, რომ ყოლხთა მიწაზე ფეხი დაადგა თქვენმა რჯულისა და ენის ცოდნე ადამიანმა და მასაკეთ მოყოლებული ებრაელი ერი საძმოდ უღებდა კარს ყველას, როგორც ქართული ჯიშის, ქართული გენის, ქართული სულვის და ქართული ტრადიციების ძმა და მეგობარი. დღეს ისტორიული დღე არის რაჭის მიწაზე. ეს ალბათ გაუცნობიერებელია ჩვენთვის და ალბათ ეს იმ ემოციებს ემყარება, რაც აი ამ წუთას გვახლავს თან.
კავა, ჟამი, საუკუნეები და ამ მიწაზე ფეხ დადგმული ჩვენი ძმების, ბატონი აბრამის, ამალის თავკაცობით იქნებ საფუძველი ჩაეღაროს ბატონ აბრამ იმ ოცნებას, იმ ასახდენ ოცნებას, რომ ასევე შევძლოთ ჩვენ თქვენმა ძმებმა ქართველებმა ისევ იმ ალაქს, რომელსაც თურმე ონი ჰქვია, თურმე მზიურ ალაქს ეძახიან და თურმე სადღაც სეხნია ჩვენი პატარა ქალაქისა, ფეხი დავადგათ და იმ წმინდა მიწას სამი დიდი რელიგიის ქონე სამყაროს, რომელიც აზანზარებდა თავისი საოცრებებით და დღესაც ისე წვდება მსოფლიოს, როგორც გაუგონარი შეუცნობელი თუ გნებავთ ამოუცნობელი მექა, ეს გახლავთ ისრაელის კურთხეული მიწა და ჩვენი საქართველო, რომლებმაც საუკუნეების განმავლობაში გაუძლეს ბევრ ქარტეხილს, ბევრ ავად მოყურალ თვალს და შეინარჩუნეს ის გულის სითბო და უღალატობის გრძნობა, ბატონო აბრამ, რომელიც თავიდან ბოლომდე იყო ერთი განძი ებრაელი ერისა საქართველოს ისტორიაში, რომ ერთი უბრალო ფჭილის ოდენი არ გაჭაჭანებულა მსგავსი შეცდომა და ცდუნება, რომ ეღალატოს ერისათვის, საქართველოსთვის ებრაელკაც. ეს არის ჩვენი განძი, რომელსაც უვლით ვეფერებით და გვინდა რომ გადაუნარჩუნოთ ჩვენს თავმავლობასაც. ფეხბედნიერი იყოს თქვენი მობრძანება, ბატონო აბრამ, რაჭის მიწაზე. თქვენ კარგად იცით, რომ ეს უსპეტაგესი ალაგია საქართველოსი, უწმინდესი და უპატიოსნესი, ამით ის ცნობილია სრულიად საქართველოსათვის და იცით თქვენ, რაოდენ კარგად იცის მან შეფარება ტოლვილებისა, რაოდენ კარგად იცის ძმობის ფიცის დაცვა და შენარჩუნება და დამილოცნია იმ აღსრულებული ოცნების აი განსხეულება დღეს, რომელსაც თქვენი ძმობა, თქვენი მეგობრობა და ჩვენი წარსული ჰქვია. ფეხბედნიერი იყოს თქვენი ამენ ეიროსი. ჩამოსული ჟურნალისტთა კავშირის დელეგაციის სადღენძელო ბატონი აბრამ სეფიაშვილის თავმჯდომარეობით. შესავალში ვიტყოდი, რომ მხოლოდ და მხოლოდ ამჯერად პირველ შეხვედრაზე გაუმარჯოს იმ გაგრძელებას, რასაც ამ დელეგაციის და აბრამ სეფიაშვილის ჩამოსვლას მოყვება ღონში და იაბლადი და სიკეთე იყოს ყველაფერი ჩვენს იმ გზაზე, რომელიც ველოდება დღეს და ხვალ ურთიერთობაში და იმ სიყვარულს ვამოჯოს, რა სიყვარულის ბატონ აბრამს და მის დელეგაციას დამსახურებული აქვს მთლიანად საქართველოში და განსაკუთრებით ონის რაიონში. კარგად იყავით, გადი. ჯო, მომეც საშუალო გადავიღო ანკოცის რაღაც. თუნდაც მარტო. პირველ რიგში რაც შეიძლება რაჩველებს და მათ პატიოსნებას. ფაქტი მაქვს ისეთი, რომ მოგეწონებათ. ჩემი საკუთარი ბინა სადაც მე ცხოვრობდი ბათუმში. მე გადავეცი საცხოვრებლად რაჩვიდან სამოსოლმის კარს. ეს იყო თვითონ მაგალითი მათი, რომ მე მას ვენდობი და 18 წელია ეს კაცი ჩემთან მეგობრობას არ წყვეტს წერილო. ჯერ კიდევ არ ჩავსულარ ბათუმში, ჯერ კიდევ არ ყოფილვარი. ეს კაცი ინტერესუ და გულით მელოდება და მე მიხარია, რომ სწორედ რაჭიდან წარმოსული არის ის კაცი, რომელიც ჩემს ბინაში ცხოვრობს. ეხლა კი მე გეტყოდით ასეთ რამეს. მადლობა ჩვენი ძეგლობისთვის, მაგრამ მე ვიცი, რომ საქართველოში ბევრ ადგილზე შევხვდება სუფრადასად ძეგლობები, მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის, რომ მე მარტო სადგეძლები არ მოგიტანეთ თქვენ, მოგიტანეთ კარგი რაღაც ინფორმაციას. მას თუნდაც სულ მალე 2-3 თვეში საქართველოს ხელმძღვანელობასთან შეთანხმებით, რომელთანაც ვულაპარაკებოს ვატარმოებდი ამ დღეებში, მიღწეულია შეთანხმება, რომ სულ მალე ძალიან ადვილად იქნება მიმოსვლა ისრაელსა და საქართველოს შორის, გაინიშნება პირდაპირი რეისები თბილისსა და თელავივს შორის. შემილია წავიდე უფრო შორსად, სულ მალე აღარ დაგჭირდებათ ვიზებზე სირბილი ვთქვა თბილისში ან სადმე, პირდაპირ შეიძენ თბილეთს, მიხვალ თბილისში, ჩაგირთხავენ ბეჭედს ისრაელის ვიზის, შეგილეთ ისრაელში ჩახვიდეთ, ისრაელშიც ისრაელის მოქალაქე პირდაპირ იყიდის ბილეთს, როცა ჩამოვა თბილისში საპასპორტო შემოწმების დროს, ჩაურთხავენ მას შემოსვლის ვიზას და ამით დამთავრდება მთელი პროცესი. ის რაც ახლა დღეს სამითვეობით გრძელდება, მაშინ გაკეთდება ეს ნახევარ წუთში ზუსტად.
ეს შეთანხმება უკვე მიღწეულია. გარდა ამისა, მე ონის და განსაკუთრებით რაჭის მაცხოვრებლებთვის მაქვს აგრეთვე სასიამოვნო სიურპრიზი იმ ხრივ, რომ ჩვენი ჩამოსვლა აქ და როცა მე ამ თებს და ამ ველებს ვათვალიერებ, ალბათ მოასწავებს მომავალ ჩვენ ურთიერთთანამშრომლობას ისრაელის ქვეყნისა და საქართველოს ლამაზი პროგრამა, რომელსაც უნდა გაგახარო. სიამოვნებით თანამშრომლებდით თქვენთან, სიამოვნებით შემოვიტანდით ისრაელის ქვეყნიდან თქვა თანამედროვე ტექნოლოგიას, შემოვიტანდით აქ ჩვენს კაპიტალს, რაც გვაქვს საშუალებას და კიდევ უფრო მეტად დავაახლოვებდით ამ ორ ხალხს ერთმანეთთან. თუ შევძლებთ, რომ ჩვენი რაიონის ეკონომიური წინსვლა ცოტა ერთი ნაბიჯი მაინც გადავშვათ ამის მიმართულებით და ხელი შევუწყოთ, ჩემ მე მოხარული ვიქნები, რომ მაშინ გამართლებული იქნებოდა მთელი ეს ფერი შეხვედრა. ამინ გისმინოთ. დაგიმართოთ. ბატონო აბრამ, ამ ხალხის სახელით მე ერთი პროგრამაში ჩადებული ამოცანა უნდა გითხრა, იმიტომ რომ ასეთი ხალხოლად შეიძლება ვერ გამოხოთ 20 სხვა ოფიცერ ამბავს გამოხოთ, მაგრამ ძალიან ნუდათ ჩვენს ხალხს ვონელებს, რომ ვერ შევასთან ხალხთან იყოს დაძმობილება, იმიტომ რომ ჩვენი ხალხის უბედესი ნაწილი ონელები არიან ჩასული იქ და იმ ხალხის ცხოვრობენ და აი ეს ამოცანა უნდა შეგვიძლია უკეთ ისე ვერ გამიხარდა, რომ გამიხარდა ჯერ ერთი ის, რომ ისრაელის ქვეყანასთან კიდათ კავშირი. მეორე გამიხარდა ის, რომ გსურთ სწორედ ბერშევასთან. და ბედნიერებაც ის არის, რომ ამბობენ, რომ კაცი რო სორგზაზე მიდის, ღმერთიც ეწევაო. ასევე დაგემართა თქვენც ალბათ, რომ ბერშევის ქალაქის მერი არის ჩემი პირადი კარგი მეგობარი. ჩემი სასწაულს ეხლა ვერ ვიცი, შეიძლება მოგცეთ უკვე ადებით პასუხი ამში. ამ ხელა თუა იმათი მერი. სულ მალე. თუ თქვენი სხვიდან იქნება ოფიციალური ბიბა ფრა. ახლებ და გაგაცემ თან. სულ მალე თქვენი დელეგაცია. სათავე დავიკი. ქენი დელეგაცია სულ მალე ესტუმრება ბერშევას ისრაელში მიიღებთ ოფიციალურ მიწევას. ამას ელახალიკი ზეჭი შვიდი. მოჩივა. არა.